Zombie apocalypse. მოგესალმებით მეგობრებო, აქ მე ვარ ჯეო გეიმერი და მე დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა დავკრაკოთ ბანდიკამი ძალიან ადვილად, ძალიან ადვილად. ამ შედივართ ZPShare-ში, სადაც ვიდეოს ლინკი იქნება, სადაც თვითონ ამ საიტის ლინკი იქნება აღწერაში, ანუ GameMaker-ის გადმოსაწერი და როცა შეხვალთ, მე გადმოწერილი მაქვს, არ გადმოვწერ თავიდან, ხო შეხვალთ, დააწვევით download now და როცა დააწვევით ამას, ხო, იმ წამსვე გადმოიწერება GameMaker-ი. შემდეგ ამას ჩახურავთ, ეს აღარ გჭირდებათ. და გადმოიწერება აი ასე GameMaker-ი, ფუდის ფორმა აქვს და რო გადმოიწერება მეგობრებო, პირდაპირ აი ასე არ უნდა ჩართოთ. აი მაუსის მარჯვენა ღილაკით და ზაპუსკ ad იმენი ადმინისტრატორა. თქვენთან ინგლისურად ეწერება, ან შეიძლება რუსულად ეწეროს და მოკლედ დააწვევით მეორეს. აქ ახლა ამომიგდო რაღაცა, სადაც ვიდეოში ეს არ ჩანს, თქვენთან ამოვარდება რაღაცა ყვითელი და ქვევით თეთრი და დააწვევით yes, ანუ თუ რუსულად გაქვთ და დაწერთ აქ რაღაცა ასოებს და my.ru ეს აუცილებელია. my.ru Bandicam successfully Bandicam registered successfully. ბანდიკამი უკვე დაიკრაკა მეგობრებო და თუ ვიდეო მოგეწონათ დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, ან და გავუსმენთ ვიდეოს დალაიქება და გამოწერა ასევე მინდა რომ 5 გამომწერი გავიდეთ ამ პირველ ვიდეოზე, მეორე ვიდეოზე რაც გამომწერზე მინდა მე 15 და ასე თუ ავალ ძალიან კარგი იქნება მეგობრებო და თუ ვიდეო მოგეწონათ დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი აპი. ნახვამდის.